მეგობარი მყავდა ავსტრიელი, რომელმაც მითხრა, რომ ეს საკმაოდ კარგი და სახალისო და აქტიური დასვენების ფორმა იყო. გადავწყვიტე მესწავლა და დამეწყო აქ. გამო რომ საჯომარდო სკოლა აქ არისო, გადავწყვიტე წავსულიყავი ავსტრიაში, სადაც ვიმუშავე საჯომარდო ფირმაში, იქაურ ავსტრიულ ფირმაში და მას შემდეგ დავიწყეთ საქართველოში, ჩამოვიტანე სამინავი და დავიწყეთ აქ საჯომარდო ტურების გახორციელება. ჯომარდობის მოსულნეებით მარტულობს და ჩვენც შესაბამისად ფართოვდებით. უკვე მეოთხე წელია რაც შავში გადმოვედით ბაზაზე. და უკვე შეიძლება ითქვას სერვისებით ცოტა მოამატეთ, გვაქვს ბარი, რესტორანი, X-პარკი ავაშენეთ, თოკების პარკი. არ უნდა შეცვალო მიმართულებები, ეს მიმართულებით უნდა იარო. არ არის აუცილებელი უცებ დიდი ნაბიჯები. ნელ-ნელა, მაგრამ მუდმივად წინ.